საქართველოს სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი 8900 ჰექტარია. ეს მონაცემები მოსახლეობის საყოველთაო აღწერით გამოიკვეთა. საქსტატის ინფორმაციით, ბოლო წლებში 60%-ით გაიზარდა მრავალწლიანი ბაღების გაშენების ტენდენცია. აქედან მნიშვნელოვანი წილი ხეხილისა და ვენახებს უკავია. ამასთან ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში 851,000 მსხვილფეხა პირუტყვია. 19%-ით არის გაზრდილი ფრინველთა რაოდენობა. ჩვენ მოსახლეობის აღწერასთან ერთად სასოფლო-სამეურნეო აღწერა ჩავატარეთ. ამ თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი სურათი გამოიკვეთა. სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი 809,000 ჰექტარს შეადგენს. მნიშვნელოვანი ცვლილებები გვაქვს მრავალწლიანი ნარგავების თვალსაზრისით, რომლის ფართობიც დაახლოებით 60-61%-ით გაიზარდა უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში 109,000-დან 176,000 ჰექტარამდე. განსაკუთრებით აღსანიშნავია ხეხილის ბაღების და ვენახების ფართობის ზრდა. ვაზის ჯიშთა რაოდენობა 165 მილიონს შეადგენს, საიდანაც 2 წამყვანი ჯიშის, რქაწითელის და საფერავის წილი 80%-ს შეადგენს. ქვეყანაში არსებული მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის რაოდენობა 841,000 შეადგენს, აღნიშნული მაჩვენებელი შემცირებულია 15%-ით, ცხრის სულადობა 704,000 შეადგენს, ესეც შემცირდა 25%-ით, ღორის სულადობა 239,000-ია, გაზრდილია აღნიშნული მაჩვენებელი 12%-ით. გარდა ამისა, აღწერის შედეგების მიხედვით ქვეყანაში ფრინველის რაოდენობა 9,8 მილიონს შეადგენს, ეს გაზრდილია დაახლოებით 19%-ით და ქვეყანაში დაახლოებით 191,000 ფუტკრის ოჯახია. აღნიშნული მაჩვენებელი გაზრდილია 17%-ით.